მოგესალმებით პატივცემულო მეგობრებო, განაგრძობთ ლექციების კურსს ძველი მსოფლიოს ისტორიაში და დღეს ვიწყებთ რომისადმი მიძღვნილი ლექციების სერიას. რომს, ისევე როგორც ძველ საბერძნეთს, დავთმობთ სამ ლექციას და დღეს, როგორც უკვე მოგახსენეთ, არის ჩვენი პირველი შეხვედრა. რომის იმპერიას, როდესაც ვამბობთ, რა თქმა უნდა, არ გულისხმობთ მხოლოდ იმ პერიოდს, როდესაც რომი პოლიტიკური სისტემის თვალსაზრისით და განვითარების თვალსაზრისით უკვე წარმოადგენდა იმპერიას. სანამ ის იმპერია გახდებოდა, მან სხვადასხვა ფაზა განვიხილა და რა თქმა უნდა, ყველა ამ ფაზას მიმოვიხილავთ. ზოგადად შეიძლება ახლა ეს სახელწოდებაც თქვათ გამართლებული არ იყოს, იმიტომ რომ ჩვენ საუბარი გვექნება არა მხოლოდ რომის იმპერიის განვითარებაზე, არამედ ზოგადად იმ ცივილიზაციის და იმ სამყაროს აღმოცენებასა და განვითარებაზე, რასაც ქვია რომაული ცივილიზაცია. ეს ცივილიზაცია გეოგრაფიულად მოიცავს ძალიან დიდ არეალს. თავიდან ეს თუ მოიაზრება, ასე ვთქვათ, რომით და მისი მიმდებარე ტერიტორიით და შემდეგ რომის სამეფოთი, იმპერიის პერიოდში ამ ცივილიზაციის გავლენა თანდათან უფრო ფართოვდება და მასშტაბური ხდება. მოიცავს მთელ სამხრეთ-დასავლეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპას, მათ შორის, რა თქმა უნდა, ბალკანეთის ნახევარკუნძულს და შემდეგ უკვე დროთა განმავლობაში მთელ ხმელთაშუაზღვისპირეთის აუზს. ქრონოლოგიურად, რა თქმა უნდა, დავიწყებთ ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნით და ეს გახლავთ ის პერიოდი, როდესაც ტრადიციის თანახმად დაარსდა ქალაქი რომი, რომელიც შემდეგ უკვე გახდა, თუ გნებავთ, რომის სამეფოს, თუ გნებავთ რომის რესპუბლიკის და თუ გნებავთ რომის იმპერიის ცენტრი. ანუ ყველაფერი ის, რასაც ჩვენ ვეძახით რომაულ სამყაროს, რა თქმა უნდა, თავის თავში ერთგვარ ცენტრად მოიაზრებს ამ სამყაროს, თუ გნებავთ, რეალურ ცენტრსაც, რომელიც იყო ქალაქი რომი. ახლა მის დაარსებას რაც შეეხება, ბუნებრივია, ახლა ყველას კარგად მოგეხსენებათ ის მითი, რაც უკავშირდება მისი დამაარსებლების, ტკიცმების, რომულუსის და რემუსის ისტორიას. ამაზე ხომ მე თქვენ ყურადღებას არ დავამახვილებ, ყველას კარგად მოგეხსენებათ, დარწმუნებული ვარ, ეს ერთგვარად მითოლოგიის სფეროც არის. არც სახელწოდების წარმომავლობაზე გავამახვილებ თქვენ ყურადღებას, იმიტომ რომ ვიცით, რომ ტრადიციის თანახმად ეს უკავშირდება მისი დამაარსებლის და პირველი მეფის სახელწოდებას და რა თქმა უნდა კიდევ სხვადასხვა მოსაზრებაც არის გამოთქმული. ზოგი კავშირებს ერთ-ერთ ბერძნულიზმის, ზოგი რომაულიზმის რაღაცა სხვადასხვა ფორმებს. ამაზე არ გამომახვილებ ყურადღებას, მაგრამ უდავოდ ერთი წინადადებით მოგახსენებ დაარსების წელს, რაც შეიძლება. ამაზე დიდხანს ამათობდნენ თვითონ რომში, ასე ვთქვათ, რომელი წელი უნდა მიეჩნიათ რომის დაარსების ოფიციალურ წლად. რა თქმა უნდა, რომს ესაჭიროებოდა, მას უნდა სწოდნოდა თავისი დედაქალაქის დაარსების ოფიციალური წელი და ეს გახლდათ ტრადიციის თანახმად ტროას დაცემის შემდეგ, ანუ ტროას ომიდან, და ეს მოგეხსენებათ, მოხდა ძველი წელთაღრიცხვის ათას 182 წელს, ანუ
ანუ ამ წლიდან 428 წლის შემდეგ. ეს გვაძლევს კონკრეტულ წელს, რომელიც არის 743 წელი. ანუ საბოლოოდ ეს წელი იქნა მიჩნეული ოფიციალურად რომის დაარსების წლად. თავდაპირველად საუბარი იყო რაღაც ინტერვალზე 748-დან 728 წლამდე და მერე თარიღი, რომელიც საბოლოოდ იქნა შერჩეული, გახდა 753 წელი ჩვენს წელთაღრიცხვამდე მერვე საუკუნე. ანუ და ზუსტი თარიღიც იქნა, ასე ვთქვათ, საგულდაგულოდ არჩეული ტრადიციის თანახმად, ეს არის 21 აპრილი, ანუ დღე, როდესაც იდღესასწაულებოდა მწყემსების მფარველ ალესის, მფარველ ქალღმერთის ალესისადმი მიძღვნილი, ასე ვთქვათ, დღე. აი ეს იყო 21 აპრილი და საბოლოოდ, ასე ვთქვათ, ეს თარიღი იქნა აღიარებული რომის დაარსების ოფიციალურ წლად. როგორც აღნიშნეს დასაწყისში, რომმა განვლო ძალიან მრავალფეროვანი თუგნება პოლიტიკური განვითარების ეტაპები. დაწყებული ოლიგარქიული მონარქიიდან ოლიგარქიული რესპუბლიკა უკაცრავად და ავტოკრატორული იმპერია, ანუ როგორც აღნიშნეთ, სახელმწიფო განვითარების, ანუ პოლიტიკური სისტემების მრავალფეროვნების საუკეთესო გამოხატულებაა თვითონ რომის განვითარების ისტორია. რა თქმა უნდა, იწყება მონარქიით. მერვე საუკუნიდან ის, რომ მერვე საუკუნეში რომი არსებობს, დასტურდება უამრავი არქეოლოგიური აღმოჩენებით, რომის ტერიტორიაზე მოსახლეობის დასახლება უნდა დაწყებულიყო ცოტა ადრე, ანუ დაახლოებით ჩვენ წელთაღრიცხვამდე 10 საუკუნე. მაგრამ მერვე საუკუნე ეს ტრადიციით მიღებული პერიოდი არქეოლოგიურადაც დასტურდება როგორც რომის აღმოცენების წელი. აქედან მოყოლებული, ანუ მერვე საუკუნიდან მოყოლებული დაახლოებით 510 წლამდე ჩვენ გვაქვს მონარქია. მე-6 საუკუნემდე, ანუ ნახოთ 510 509 წლამდე არის მონარქი. ტრადიციის თანახმად აი ამ პერიოდში დაახლოებით სამსაუკუნოვან მონაკვეთში რომს ყავდა 7 მეფე და 7-ვეს სახელი არის ცნობილი. არის შეგიძლიათ თვალი გადავალოთ. ეხა თუ როგორ ხდებოდა მეფის არჩევა რომში და საკუთრივ რა უფლებები ჰქონდა განსაკუთრებით საწყის პერიოდში, ამის შესახებ ჩვენ ბევრი არაფერი არ ვიცით, იმიტომ რომ თანამედროვე წყაროები თითქმის არ მოგვეპოვება. ანუ ამ პერიოდზე წყაროები არის უკვე და თარიღდება უფრო გვიანი წლებით. შესაბამისად, რაიმე კონკრეტული თქმა გვიჭირს, მაგრამ სხვადასხვა ვარაუდი და სხვადასხვა მოსაზრება ბუნებრივი გამოთქმულია. საკუთრივ პირველი ოთხის არჩევის პროცედურაზე ჩვენ არაფერი არ ვიცით, მაგრამ რაც შეეხება ბოლო სამ იმპერატორს, ცნობილია, რომ ისინი არჩეულნი იყვნენ ნათესაური
კავშირის მიხედვით დედის მხრიდან და მათი გამორჩევის თუგნება პრინციპი და კრიტერიუმი იყო აი მათი სათნოებისადმი ერთგვარი სიყვარული თუგნება, თანა თავიანთი პირადი დამსახურებით იქნენ ეს ადამიანები გამორჩეულები რაღაც კონკრეტული ოჯახით.